მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ლენორმანი და ვისაუბრებთ რაზე? იანვრის თვეზე. როგორი იქნება იანვრის თვე? ვნახოთ. როგორი იქნება იანვრის თვე თქვენთან მიმართებაში და ჩემთან მიმართებაში, თქვენთან ერთად მეც ვიქნები. Ჩვენთვის მოკლედ ზოგადად ეს არის საჯარო გაშლა. Ყველასთვის და ჩაუსხედით თქვენს ეკრანებს. Თქვენს აი ამ რაღაცა მოწყობილობებს, მობილურებს, ნოუთბუქებს და დაკვირდით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, შეიძლება თქვენზე რეზონირდეს ეს ინფორმაცია. Როგორი იქნება იანვრის თვე ჩვენთან მიმართებაში? ნახოთ. Როიტყვიან ხოლმე მკითხავები და მე ძალიან მეზისყება ეს სიტყვა მკითხაობა. Მე მკითხავი არ ვარ, მე ვკითხულობ ტაროს. Გაჩვენოთ რა კარტები ამოვიდა. Როგორი იქნება იანვრის თვე ჩვენთვის? ნახეთ. აი, ამას შეხედეთ. 10-იანის თასები. Tasebis mepe, monetebis mepe, ესე იგი გამართლება როგორც პირად საკითხებში, ურთიერთობაში, ოჯახის აღდგენაში, პარტნიორულ ურთიერთობაში, აგრეთვე უძრავი ქონება, სახლის შეძენა, სახელმწიფო სტრუქტურა, საბანკო გარიგებები, სესხის დამტკიცება თუ რა ვიცი რაც გინდათ, ფულის საქმე, გამარჯვება, კარიერა, ბიზნესი. Თქვენი ჩანაფიქრები. Აი 100%-ით თუ არა 95%-ით რომ არის შანსი რომ შესრულდეს. Ეს ზოგადად იანვრის თვე აი ასეთი ჩანს. Ვისაც ჯანმრთელობა უნდა რომ აღიდგინოს, ვისაც კარიერა უნდა რომ აღიდგინოს, ვისაც უნდა უძრავი ქონების შეძენა, ეს ყველაფერი მოხდება იანვრის თვეში. Იცით რა არის, თუ არ განხორციელდება, აი ამისი ნიშნები მაინც იქნება, რომ აი ესე განვითარდება მთელი წლის განმავლობაში. ეს მოვლენები. Მაგალითად, ვიღაცა აპირებს სახლის შეძენას, ხო? ვიღაცა აპირებს რაღაც კრეატიული იდეები აქვს და რაღაც ბიზნესის წამოწყება უნდა. ვიღაცა აპირებს დაოჯახებას. აი ეს ყველაფერი ჩამოყალიბდება იანვრის თვეში და განვითარდება მთელი წლის განმავლობაში. Ეს როგორც ზოგადად. Ეხლა ვნახოთ, შევხედოთ სათითაოდ ეხლა ამ არკანებს, როგორ განვითარდება მოვლენები და წყალქვეშა დინებები. Ნახოთ. Აქ შემიძლია უკვე დავიხმარო პატარა ლენორმანი. Ესეთი გამბაგების იყო, ეს იყო აქეთი. აი ეს. Პირველი, რომელიც ეხება პირად საკითხებს, ოჯახის აღდგენას, ურთიერთობის აღდგენას, ნახოთ როგორ ხედავთ. Პირველი, აი დაუმონტაჟებლად აი თვირთება ეს ვიდეო. აი როგორც ვიღებ, როგორც ვიწერ, აი ისე. Ეს ხომ არის 10-იანის თასები, რომელიც ასოცირდება დაოჯახებასთან, ურთიერთობის აღდგენასთან, პარტნიორულ ურთიერთობასთან, სიყვარულთან. Ნახეთ ახლა პატარა ლენორმანი რას მაჩვენებს ამასთან დაკავშირებით. შეხედეთ. Pirovneba, რომელიც მოაბიჯებს თქვენკენ.
tuzis guli, didi siqvarulit, didi survilit, gasaghebi, ეს არის რევიანის მონეტები, ეს არის მონდომება, სურვილი, რისი სურვილი, რებუსივით წავიკითხოთ ახლა, პიროვნება, რომელიც მოაბიჯებს თქვენკენ, გასაღები, ანუ მონდომება, სურვილი და ტუზის კვერთხები. Რახატია. Რახატია, ვანახეთ, საქორწინო ბეჭედი, ხო? Ესე იგი, ეს სამი კარტი. Ai am dit cartan ertat, aris, șeilba, icos, as procentiani ucve prognosi, rom ianurist veși ceamor alipteba. Ai e situația, romeliț, gada izrdeba dit bednirebași, ta ojahis șeknași, zalian didi siuarulit, da, moclet minda, minda mogilocot, ce mogargebo, es martla, ai martla iseti programa amovita, vigatseebistvis, vinc ekhla miqurebt tken. Nu, ai ar vici, tken rogi khariat, mets mikharia, mokle da konkretulat, ai es informatsia tkentan mimartebashi asruldeba. Ai es, ai es. Darzmunebuli var. Ekhla meori arkani, ai am arkantan dakavshirebit pasukhi. Ეს არის უძრავი ქონება, კარიერა, ფინანსები, ბიზნესი, გამართლება, სამსახური, ხელფასის მომატება, სახელმწიფო სტრუქტურასთან გარიგება, საზღვარგარეთ წასვლა, რაღაცა კარგი ინფორმაცია, სოციუმიდან, სოციუმში თქვენი აი მშვიდობიანი ყოფნა, ხალხის მხრიდან კეთილგანწყობა, ნახოთ აბა, ნახოთ ლენორმანის პასუხი. Patara de normali. Anu vavco pehlam informatsias, gan vavco tho. Erti. Rogori ikneba ianuris tveshi, ai es. Tsalkvesha dinebebi tu ratskindat, rogori ikneba. Aha, ak chans aiseti situatsia. Tu rame naglovaneba iqo tsina tsels, es qvelaperi gadis tsarsulshi. Ai, midis tsarsulshi. Atianis qavebi amovida, es aris mozraoba, es aris gza tsarsulisken. Tavrdeba ragatsa. Tavrdeba ragatsa da tsina planze modis didi sikete. Didi sikete, ki batono. Ibatona. Dam tau deba estkveni problema, estkveni ragața sa musat eni ragața situația ertpirovani stagnația, deci na planze modis IS. IS ambavi. Ian Ristfes, Hedavs, Lenormani, Aset Naira. Șemdec, mesame. Kada videt mesameze, na hetrogori la mazi argania. Ეს არის სიმდიდრე, ეს არის სიუხვე, ეს არის კარიერული გამარჯვება, ეს არის კარიერული წინსვლა და წარმატება. Ნახოთ. Ნახოთ დამატებით ინფორმაცია. Კარიერასთან დაკავშირებით შეიძლება იყოს წავხეშა დინებები და მოშურნე ადამიანები, ესეც გაითვალისწინეთ. Აბა ისე ამხელა ბედნიერება გენაცვალე, როგორ გინდათ ისე ყველანაირად, ყველანაირად ისე აბრეშუმის გზა არ არის. იავარდით მოფენილი გზა. წავხეშა დინებები ჩანს აქ. Შეიძლება მატყუარა კაციც, მატყუარა პიროვნება გამოჩნდეს. Შეიძლება სოციუმიდან და ხალხიდან შური იყოს. ხო გესმით? Შური, გათვალვა და ასე შემდეგ. Amitom, ეცადეთ რომ ყველასთან იყოთ კარგად, ნეიტრალური მდგომარეობა, ნეიტრალური განწყობა შეინარჩუნეთ. Იყავით ქველმოქმედი, დაუშვათ ასლარს იშოვით, ათილარი გაეცით. Აი ესე, იმიტომ რომ როგორი სიტუაცია იცი? Ადამიანები ყველაფერს აფიქსირებენ, არაფერი არ გამოეპარებათ, მithumedes მოშურნე ადამიანებს და კიდევ მithumedes იმ ადამიანებს, ვისთანაც თქვენ გაქვთ ურთიერთობა და ასე ვთქვათ, ელაპარაკებით თქვენს საქმიანობაზე. Თქვენს
ჩანა ფიქრებზე. Unda იცოდეთ რომ ისინი ელოდებიან თქვენს წარმატებას. Თქვენს წარმატებას რო ელოდებიან, შესაბამისად პატივისცემასაც ელოდებიან თქვენგან, ხო? Tu არ გინდათ რომ პატივი ასე ვთქვათ, ცეთ ადამიანს, მაშინ ნურ ცეთყვით ინფორმაციას. Რას აპირებთ, როგორ აპირებთ? Ხო ხვდებით არა? Იმიტომ რომ ეს ყველაფერი არის ღვთის მადლი თქვენთვის და თქვენ გეკუთვნით. Და არ უყარს საერთოდ ღვთის მადლს გაბაზრება რა, არ უყარს. Ყველას რომ ვაგებინებთ, აი ეს არ უყარს. ღვთის მადლს უყარს მოფრთხილება, შენახვა და აი ესეთნაირად უნდა გაუფრთხილდეთ და განავითაროთ თქვენი გონიერები, თქვენი ჭკუით. Მოკლედ, აი ესეთი სიტუაცია იანვრის თვეს ხედავს ასეთნაირად. აი ასეთნაირად ხედავს იანვრის თვეს ჩვენთან მიმართებაში. Მინდა დაგლოცოთ ჩემო კარგებო, უკვე ეს პროგრამა უკვე თავისებურად დალოცვაც არის სამყაროდან დალოცვა. Და მართლა დასრულებული იყოს თქვენთან მიმართებაში, აი ეს ყველაფერი. Პირად ურთიერთობაში გამარჯობა, ბედნიერება და აუჯახება, უძრავი ქონება შეძენა, უძრავი ქონების შეძენა, სამსახური, ხელბაზის მომატება, კარიერა, ბიზნესი. Და დიდი პერსპექტივები, დიდი პერსპექტივა, ფინანსური სიხარული, ფინანსური გამარჯობა, რაღაცა დიდ თანხას იჭერთ ხელში. Აი ეს სამი უნიკალური არკანი, რომელიც გაყვება მთელ იანვრის თვეს. Da, aramartu ianuris tves. Tel წელიწადზე გადანაწილდება ეს ყველაფერი. Იქნება შიგადაშიგ გამოწვევები, რაღაცები დასრულდება და გადავა წარსულში. Აგრეთვე მოშურნე ადამიანებიც იქნებიან, რომელთანაც უნდა დაიჭიროთ ძალიან ისეთი თბილი დამოკიდებულება, რომ უფრო მეტად არ გაბოროდნენ, ვინაიდან შური, შურის ენერგია ეს როგორც მაგია, შავი მაგია ისე მოქმედებს. Აი ეს გახსოვდეთ. Არ გააბოროტოთ ადამიანები, იყავით თბილად, მეგობრულად მათთან და დისტანცირებულად. აი ესე ჩემო კარგებო. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ და ლაიქით, თითოეული თქვენი ლაიქი უმნიშვნელოვანესია ჩემთვის, როგორც სამოტივაციო თქვენთვის, როგორც მადლიერების გამომხატველი აი ასეთ ინფორმაციაში და ტაროსთვის, რომ სხვა დროს კიდე უფრო მეტად ზუსტად მოგაწოდოთ ინფორმაცია. Რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ 599577383. ვიმეორებ 599577383. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში, სადაც გნებავთ, დამირეკეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. 599577383. Sami, otri, sami. Minda gisurot jamrtelobă, bedinierebă, kargat qopna da ghtis shețevna konodet. Momavol shekhvedrabt.